პარლამენტ მშრომის კოდექსში მომზადებული ცვლილებები მესამე მოსმენით 82 მომხრე ხმით დაამტკიცა. კანონპროექტი გულისხმობს შემდეგი საკითხების მოწესრიგებას: დისკრიმინაციის აკრძალვა, ზეპირი და ბადიანი შრომითი ხელშეკრულება, შრომითი ხელშეკრულების არსებითი პირობები, სტაჟიორის სამართლებრივი სტატუსი, არასრული სამუშაო განაკვეთი, სამუშაო დრო, დასვენების, შესვენების უფლება, ზეგანაკვეთური სამუშაო ცვლაში მუშაობა, ღამით მუშაობა, ორსულობისა და მშობიარობის გამოშვებულება, ბავშვის მოვლის გამოშვებულება, რომელიც ასევე მოიცავს მომების ანაზღაურება დიშობულების უფლებას. საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გორის ოფისის ხელმძღვანელი ქეთევან ბებიაშვილის შეფასებით, მიღებული ცვლილებები სრულყოფილად ვერ შეძლებს ყველა იმ პრობლემის აღმოფხვრას, რაც შრომის პროცესში დამსაქმებულსა და დასაქმებულს შორის თავს იჩენს, და ისეთი საკითხი, როგორიცაა დამსაქმებლის მიერ თანამშრომლის უსაფუძვლოდ განთავისუფლება, კვლავ პრობლემურია. იურისტი შრომის ინსპექციის დადებით მხარეებზე საუბრობს და განმარტავს, რომ მისი ეფექტურობა შრომის უსაფრთხოების დაცვას ხელს შეუწყობს. ძირითადი პრობლემა, რომელიც იყო სამსახურიდან თანამშრომელთა განთავისუფლება, დასაქმებულთა განთავისუფლება დაუსაბუთებლად, აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით პრობლემურობა კვლავ რჩება. ვნახოთ სასამართლო პრაქტიკა ამ თვალსაზრისითაც როგორ გაგრძელდება და რა გადაწყვეტილებებს მიიღებს სასამართლო იმისათვის, რომ უფრო მეტად იყოს შებოჭილი დამსაქმებელი შრომითი ადამიანის უფლებებით, განსაკუთრებით შრომით უფლებასთან მიმართებაში. ამ შემთხვევაში ძირითადად მოწესრიგი და ზეგანაკვეთური მუშაობის საკითხები, შრომით ინსპექციის შემოღება, რა თქმა უნდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და მისი ეფექტურობა ბევრად განაპირობებს, რა თქმა უნდა, შრომით უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებულ საკითხებს. ესეც პრაქტიკის საკითხია, ასევე იმ ინსტრუქცია, რომელიც შესაბამისად უნდა იქნეს მიღებული, მასში უნდა იყოს დეტალურად გაწერილი ყველა ის პრობლემური საკითხი, რომელიც შემოწმებისა და შეფასებასთან მიმართებაში უნდა იყოს. ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ალექსი მერებაშვილი მიღებულ ცვლილებებს როგორც დამსაქმებლის, ასევე დასაქმებულის მხრიდან უყურებს და ფიქრობს, რომ კანონპროექტი ძირითადად დასაქმებულის უფლებათა დაცვას ემსახურება, თუმცა დასაქმებელს ამ შემთხვევაში ზედმეტი პასუხისმგებლობები არ უნდა დაეკისროს. იურისტი ხაზგასმით აღნიშნავს, რომ გადამწყვეტი მნიშვნელობა მაინც მიღებული ცვლილებების აღსრულებას ენიჭება. მიღებული ცვლილებები შეიძლება ორმხრივ შეფასდეს. ეს არის ერთი დამსაქმებლების კუთხით და მეორე დასაქმებულების კუთხით. ძირითადად მიღებული ცვლილებები ემსახურება დასაქმებულების უფლებების დაცვას, თუმცა ამ შემთხვევაში აუცილებელია, რომ არ გამოგვჩეს ყურადღებიდან მეორე მხარე დამსაქმებელები და ზედმეტი პასუხისმგებლობა არ იქნას მათზე დაკისრებული, რამაც შესაძლოა მომავალში გამოიწვიოს სამუშაო ადგილების ზრდის შენელება ან არსებული სამუშაო ადგილების დაკარგვა. არსებულ ხარვეზებს, რაც შეეხება შრომის კოდექსში, შეიძლება ითქვას, რომ ძირითადი ხარვეზი ამ შემთხვევაში აღსრულების პრობლემები არის, ანუ პრაქტიკაში გამოვლენილი ხარვეზებია ამ კუთხით. და კიდევ ერთი შექმნილი შრომის ინსპექციასთან დაკავშირებით უნდა აღინიშნოს ასევე, რომ ჩვენ ვიცით საქართველოში როგორ მოქმედებენ ინსპექციები და ვფიქრობ ამ შემთხვევაშიც ძირითადი ყურადღება გამახვილებული იქნება, რამდენად შეძლებს ეს ინსპექცია დაკისრებული უფლებამოსილებების ეფექტურად შესრულებას. შრომის კოდექსში ცვლილებების მიღება საქართველოში ევროკავშირის ელჩი კარლ ჰარცელი გამოეხმაურა. მისი განცხადებით, ეს არის ნიშანდობლივი წინ გადადგმული ნაბიჯი საქართველოში შრომის პირობებთან დაკავშირებით და ძლიერი გზავნილი საქართველოს მიერ ასოცირების ხელშეკრულებით აღებული ვალდებულებების შესრულების თვალსაზრისით. საქართველოს პარლამენტმა შრომის კოდექსში ცვლილებები მესამე მოსმენით დაამტკიცა.